დავიწყე. პირველად, როდესაც გაზეთში დავიწყე მუშაობა, იყო სამოქალაქო ახალი დამთავრებული იყო, გაზეთ 7 დღეში მუშაობდი, კულტურაზე წერდი ძირითადად, მაგრამ მაინც ჯერ კიდევ შევერნაძე ადრეული წლები იყო, სკოლის მოწაფე ვიყავ, არ მიწევდა მაშინ უკრას ჟურნალისტად მუშაობა, მაგრამ ნუ მე მას მე მუშაობდი შევერნაძე საქართველოს გაზეთში კორესპონდენტად, ცოტა ხანი რუსთაველში ვიყავი კორესპონდენტად, ეს არის რადიო თავისუფლების წარმომადგენელი. Და პარალელურად რაღაც ხნის განმავლობაში ვიყავი თარჯიმანი მაშინ, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციებს ჰქონდათ მეტი ინტერესი, რომ განევითარებინათ საქართველოში მედია. Და პირველ რიგში ეს რეგიონულ მედიას შეეხებოდა ხოლმე და ნუ ახლა ვარ თარიღთან ჩამოსული, გამეხარდა ქალაქთან, ანუ გამეხსენა, რაღაც ბევრი საინტერესო შეხვედრა ქონია ამ ვითარებაში. რადგან ყველა ყველაფერს მთელი აი ამ ხნის განმავლობაში ახლა უამრავი გამოწვევა ქონდა ქართულ ჟურნალისტიკას, რაღაცებს სწორად ვაკეთებდით, უფრო მეტ შეიძლება არასწორად ვაკეთებდით, მაგრამ ერთი რაღაც არასდროს არ დგებოდა ეჭქვეშ და იყო აქსიომად ჩემთვის და ყველასთვის, ვისაც მუშაობდა, რომ ჟურნალისტის მთავარი ფუნქცია, მოწოდება, რასაც უნდა აკეთებდეს ჟურნალისტი, არის ის, რომ იყოს მიუკერძოებელი, არაბისკენ არ უნდა იყოს და იმ კუთხიდან გააშუქოს ყველაფერი, რასაც აშუქებს. ეხლა ცხადია, არასდროს მედია, როგორც ასეთი საქართველოში ბოლომდე დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი არ ყოფილა, იყვნენ ცალკეული მედია საშუალებები, ცალკეული ჟურნალისტები, მაგრამ არ მახსოვს არც ერთი დრო, როდესაც ესე დაადებხეს და იტყვი, რომ ის იყო კაი დრო და მაგას ვაკეთებდით კარგად. მაგრამ თვითონ ეს მიდგომა, რომ შეიძლება გვეშლება რაღაცები, მაგრამ საბოლოო ჯამში იქით უნდა წავიდეთ, არ დგებოდა ეჭქვეშ არავის მიერ. არც ქართველი ჟურნალისტების, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების მერე თავიდან სწავლობდნენ, რომ როგორ უნდა ყოფილიყვნენ ჟურნალისტები, იმიტომ რომ ამ საბჭოთა ჟურნალისტიკა იყო, და არც იმ ტრენერების თუ უცხოელი კონსულტანტების თუ რა ვიცი ათასი ადამიანის მიერ, რომელსაც მე ერთი 20-მდე მყავს ნანახი, იმიტომ რომ თარჯიმნად მუშაობდი და ბევრი რაღაცა გარდა იმისა, რომ თარგმნიდი, ამ იმაზე ტრენინგებზე მეტანაც ვწავლობდი ხოლმე და შემდეგ სამაგისტროს მაღაზე მაქვს დაცული ამერიკაში. მაგრამ ბოლო რაღაც ხანია და ეხლა სადისკუსიო საკითხი ეგეც არის, მგონია, რომ ძალიან შეიცვალა ეს დამოკიდებულება იმის მიმართ, თუ რა არის ჟურნალისტის როლი და ფუნქცია. და ის, რომ ჟურნალისტი უნდა იყოს მიუკერძოებელი და არავისკენ არ უნდა იყოს, არის ობიექტურობა, მოდი ასე ვთქვათ, თუმცა საკამათო ტერმინია ეს, არის სერიოზულად შეტევის ქვეშ ყველა მხრიდან, რა ვიცი, რასაც მე ვხედავ, იმიტომ რომ მიდგომა ახალი არის, რომელიც მე მგონია, რომ არის გაბატონებული მედიაში, რომ მოდი თავს მოვიტყუებთ, რაღაც ობიექტურობა არსებობს და ნუ დავიწყებთ ახლა ერთი ადგილის თამაში, თქვათ ვისკენ ავართ და იმ მხრიდან ვილაპარაკოთ. გვექნება სხვადასხვა მედია საშუალებები, რომელიც სხვადასხვა თავისი ხედვით მოგვაწვიან ამბებს და მე მსმენელმა, მაყურებელმა, მკითხველმა თავისით გაარკვიოს, რა არის სწორი და რა არის არასწორი. რაც ახლა აზრი, რომელსაც არსებობის უფლება აქვს, რომ თავისთავად არაეთიკური ამაში არაფერი არ არის და შეიძლება თქვა, რომ ხო, არის ამაში რაღაცა ლოგიკა, თუმცა მე რაც მთელი რაც დავიწყე ჟურნალისტობა და მე რაც მისწავლია და რაც მისწავლებია, ყველაფერი დგას მაგის საწინააღმდეგო მხარეს და მე ვფიქრობდი, როდის დაიწყო ეს, ანუ რა მომენტში ჟარგოს ვიხარ გაправდა ის, რომ ჟურნალისტი შეიძლება იყოს მიკერძოებული. და ჩემთვის პირველი იყო ვარდების რევოლუციის შემდეგ პირველივე დღე, როდესაც რუსთაველმა დაირქვა გამარჯვებული ხალხის ტელევიზია. უბრალოდ იმიტომ, რომ ეს იყო ღია განცხადება, რომ მაშინ რუსთავი არის, რომელსაც ყველანი ვიყავით, ხავით, მაშინ ვიყავით ჩართული და ითვლებოდა, რომ იყო ფლაგმანი ქართული ჟურნალისტიკის, ღია დამბობდა, რომ არის ორი მხარე, სწორი და არასწორი, და ჩვენ ვართ ახლა სწორ მხარეს. იმ წუთას მე ცოტა ხმებოდი რუსთავიოს და ძალიან ბევრი ჩვენს გარშემო, მაგრამ ის ხალხი, ვინც აი თქვა, სწავლობდი თეორიულად ჰქონდა ჩართვა, მაშინვე ჩართულობა ამ საკითხთან დაკავშირებით, მაშინვე უჩნდებოდა ერთგვარი აი ასნერი არის პროტესტის გრძნობა, რომ სწორია კი, რასაც ახლა ვაკეთებთ, იმიტომ რომ ამ წუთას ხარ გამარჯვებული ხალხის ტელევიზია, მაგრამ რა იქნება ერთ წელიწადში, ანუ რა ფუნქცია გაქვს დღეს შენ, რომ ახლა ვთქვათ ახალ მოსულ ხელისუფლებას უჭერ მხარს, იმიტომ რომ ჭირდება მხარდაჭერა და პრინციპში სწორია, რომ ესე გააკეთო, მაგრამ რამე დროს შეძლებ თუ არა, რომ გახდე ოპოზიციური ტელევიზია, იმიტომ რომ ძალიან აუცილებელია მედიის შემთხვევაში, რომ თუ მიკერძოებაა და თუ რამე მხარეს გადახრა არის, ჯობია, რომ ოპოზიციური მხარეს იყოს გადახრა, თუნდაც იმიტომ, რომ აკონტროლო ხელისუფლება რას აკეთებს, არ აქვს მნიშვნელობა ეს არის თუ შემდეგი თუ მანამდე არის, რომ რაღაცა ამოუქეკო და თუ მიკერძოება გაქვს, მაგრამ ჩასაფრებული იყავი და ხალხის საქმე გააკეთე. მას მერე მე მგონია, რომ ამ იდეამ, რომ ობიექტურობა არ არსებობს, რომ არის ბრძოლა, და რაც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს ვთქვათ რიტორიკა უფრო და უფრო გაძლიერდა და ჩვენ მედია საშუალებები, ამა თუ იმ ტელევიზიის წარმომადგენლები თუ რაღაცა სხვა ვართ მებრძოლები, ჯარისკაცები, რომელსაც ერთი მხარე უნდა აღარჩიოთ და იმ მხრიდან ვიბრძოლოთ. და
მე მგონია რომ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ სადისკუსიო თემაა თუ არ დაბეთანხმებით ძალიან კაი იქნება იმიტომ რომ ცოცხალი ის გვექნება კამთის რეჟიმი მე მგონია რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი რაღაცა რაც აზარალებს მედიას როგორც ასეც იმიტომ რომ აი სანდოობის საკითხი ახსენა ვიღაცამ და პირველ რიგში ჩნდება სანდოობის საკითხი რომ რასაც მე მეუბნება ახლა ჟურნალისტი რადიოდან ტელეეთერიდან რასაც წერს არის თუ არა სიმართლე, ვენდო თუ არა, თუ შეიძლება რომ რახან არის ჯარისკაცი, რომელიც არის ბრძოლაში ჩართული, ანუ მატყუებდეს არ შეიძლება სწორი სიტყვა კი არის, სწორი სიტყვა, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, უფრო რეალურად რომ სიმართლეს ბოლომდე არ მეუბნებოდეს. იმიტომ რომ არა იმიტომ რომ თქვა ცუდი ადამიანი, არამედ იმიტომ რომ მიიჩნევს რომ ესეა საჭირო, იმიტომ რომ ბრძოლაში ყველა წესი დასაშვებია და არის რაღაცა ვთქვათ, ბრძოლა კეთილსა და ბოროტ შორის, თვითონ ჟურნალისტი მიიჩნევს რომ არის კეთილის მხარეს. Da, am dros agarari pupuneba imisa rom modi esets tvakta isis tvakat ro rakhan salanzgavi sitqva ari shuashisti gamomjde ro ragatsa babalanso da arts tsvadi davtsvada arts champuri da es ro ar dabebralos amito nu dgiat vambob journalisti ro var ro me makes erti mkhari agebuli da magis mkhares dibi ხარ ვარ გამოვიდეს რომ მარტო მე დავიწყე და ჯერ მე ვლაპარაკობ ხა ეკას გადავცემ სიტყვას რომ შეჩემს სიტყვას და ესე გვაქვს დაყოფილი ეს არის რაღაცნაირი ჩემი ძირითადი პოსტულატი რომელზეც მინდა რომ თქვენი აზრიც მოვისმინო ამასთან დაკავშირებით ეთანხმებით არ ეთანხმებით თქვენი ხედვა როგორი აქედან და მე დაიკავ ხო მოსვლამდე ვილაპარაკეთ და ეკას ხონდა ასე ძალიან საინტერესო თემა ენის საკითხთან დაკავშირებით რომ როგორ იცვლებოდა ენა და რამდენად არის კავშირში ეს რაღაც სხვა უფრო დიდ მოვლენებთან, რომელიც ხდება მედიის კუთხით საქართველოში. 20 ცოტა მეტი 22 წელი არის რეპორტიორი ვარ უცხოეთის სტაჟით. ეს ნიშნავს, რომ ყოველ დღე წერ, ყოველ დღე ლაპარაკობ და ყოველ დღე, ასე ვთქვათ, უსმენ სხვებს და სხვებს კითხულობ და მხოლოდ ეს მაძლევს ალბათ უფლებასაც და რა ვიცი, საფუძველს იმას, რომ საერთოდ ამ თემაზე გელაპარაკოთ. მაგრამ ასევე უფრო დიდი ინტერესით ვხედავ, რომ აქ არიან მოქმედი ჟურნალისტებიც, ყოფილი ჟურნალისტები არ არსებობს, მაგრამ ნუ ვინც იყო მედიაში. ხო და ასე რომ თქვენგან როგორ აღიქმება ეს ასევე ძალიან საინტერესო. მე დღეს ჩართული ვარ როგორც რეპორტიორი, ყოველდღიური ამბების და არა მხოლოდ რეპორტიორი ამ საქმეში და მართლა ბრძოლაში ვარ და შეიძლება მართლა ვკარგავდე რაღაცა რეალობის აღქმას, ხო, მაგრამ ნუ რაც ვიცი ის მინდა რომ უბრალოდ გაგიზიაროთ. რადგან ნიკომ დაიწყო, ხო მეც ვარ რადიო თავისუფლების რეპორტიორი, ეხლა ბოლო აგერ უკვე მე 14 წელია და მანამდეც ვმუშაობდი ისეთ მედიაში, რომელიც ძალიან ცდილობდა ყოველ შემთხვევაში რომ ობიექტურ რა შეენარჩუნებინა ეს იყო გაზეთი რეზონანსი, რაღაცა მე იყო ახალი ვერსია, ახალ პლანეტალღა და ასე შემდეგ და მეც ვირჩევდი სიმართლე გითხრათ აი ამ ადგილებს მედიაში, იმიტომ რომ ესეთი ჟურნალისტიკა მინდოდა, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ რაღაცა უკანასკნელი მოიკანები ვართ მართლა ამ სფეროში, ვინც ფიქრობს, რომ დიახ ჟურნალისტი უნდა იყოს ჟურნალისტი და არა სამოქალაქო აქტივისტი და არა პარტიის წევრი და ასე შემდეგ. მე მართლა ამის მჯერა და მჯერა რომ ასე შეიძლება რაღაცეების შეცვლა. ხო, თუმცა ნუ ხო აი ამიტომ დავიწყე ეს, რომ მართლა ვცდილობდი რომ ამერჩია მეთქე ეს ადგილები და რადიო თავისუფლებაც მგონია რომ დღეს ჯერ კიდევ რჩება ასეთ ადგილად, სადაც მაინც შესაძლებელი არის რომ როცა დაწერს ენ სტატიას ან მომზადებ რეპორტაჟს, უცებ ყველა აი ასე ვთქვათ, თუ ორი მხარე არსებობს, ორივე მხარე შემოვარდეს და ორივე მხარემ გლანძღოს და ეს რაღაც ინდიკატორი არის ხოლმე ჩვენთვის, რომ ესე იგი რაღაც ბალანსი დავიკავე. რადგან პოლიტიკური ჟურნალისტის პოლიტიკით დაიწყო, ნიკო, უბრალოდ ორი სიტყვით ვიტყვი რომ აი ამ წლების განმავლობაში რაც მე ვარ ჟურნალისტი და მუშაო პოლიტიკურ სოციალურ ესეთ თემებზე, ძირითადად ესეთი რთული პერიოდი ჩემი აზრით ქართულ ჟურნალისტიკაში უბრალოდ არ ყოფილა. ზუსტად იმიტომ, რომ აი რაღაცა თითქოს ის რაც უნდა იყოს კარგი ჟურნალისტიკა, იქცა რაღაცა როგორ თქვა, აი თითქოს ხანდახან მაგ შეგრძნება რაღაც მარგინალურ ჯგუფად ხომ არ ვიქეცით ეს ადამიანები, ვისაც ჯერ კიდევ ჯერა ასეთი მედიის კეთების თუ არსებობისა. მაგრამ ამას ალბათ განვარცხოთ, მაგრამ მე რაც მინდოდა ასევე ორი სიტყვით მეთქვა თქვენთვის ჩემი დაკვირვება და სიამოვნებით მოვისმენ თქვენსასაც და განსაკუთრებით უფრო ახალ უფრო ასე ვთქვათ ჩემზე ასაკიანი ხალხის მოსაზრებას. ერთი არის როგორ ამბობ რაღაცას, რას ამბობ უფრო სწორედ და მეორე როგორ ამბობ ამას. ა როგორ შეიცვალა თვითონ თხრობის ენა? რამდენიმე წლის წინ გადავწყვიტე რომ მოდი ჩავაბარებ დოქტორანტურაზე, ჩავაბარე
avertie tema, vei da vam tauri o disem jurnalistic izgama mi tauri o droa garme. O magram sa cule tema conda este ro modi modi bisce bisce avri nu movi cule ai sa cute ca si distangrevi sot mazdati aner bis bagatat bolu da upe da mu kide blogu bis mopo bis perioci rogor se itule boda ambis tro bis tehnica cartul aset cu presa si mai inter ai storytelling sa sa cuet zahit da kiver miu pane bolam de magram da uite culeva da ai mașin conda pirueli dascunebi sad sad daitqo media enis shetsula da rogor daitqo am media enis shetsula da eseti ari chemi dakurveba ro chven zalyan gvindoda rom im akademiuri შეიძლება ძალიანაც გამართული ქართული მედია ენისგან რომელსაც ჰქონდა თავისი დოგმები რა თქმა უნდა გავთავისუფლებული ყავით და ამ დამოუკიდებლობას ესა სიო ასე ვთქვათ თავისუფლების დაებერა ჟურნალისტიკაშიც და აი სწორედ მაშინ იწყება ასე ვთქვათ გარდატეხა რაღაცნაირად ამ ენის ცვლილება და რა აღმოაჩინე რომ ჩვენ უცებ მოვინდომეთ ამ თავისუფლებასთან ერთად რომ უფრო გაგვე მარტივებინა ესენა ქართული ენა, მაგრამ ჩემი აზრით მივედით არა აი მარტივი და გენიალური რომ ვამბობთ იმამდე კი არა, მივედით ცოტა გაღარიბებამდე ამ ენის. ანუ თავანკარა ქართულს და ბუნებრივ ქართულს რომ ეძახით, ცოტა გამოეცალა ეს ყველაფერი იმ ქართულს. მართალია ის თქვათ რაც იყო პროპაგანდა, პათეტიკა, რაღაცები რაც იმ დროის ჟურნალისტიკას და ენას ახასიათებდა კი გამოვაცალეთ, მაგრამ ცოტა გავაღარიბეთ კიდევაც. Ai scoate și oris amaz, am de nimic list în sau bani, conda, rahat și hoi draze mohti, se inat meținere bihune, da, sa cum o țapă, tu sa se muda autoritatea lui Adam, ne vei zice cala, magalita, ce ai înțeles, așa, da. Zalien ce-am cerat cu aman, cu atât cartul media, da, mi se mițrina mașini, pro atit, să-l ita halgazul de jurnalistii, vi gavida, m-a întoarăit cu ei, na, zalien da, șor da, bun, ne vriu cartul, so, dar vor spui, vii, vei bita ambebs. E s-a riso, vor spui, cancelarul, titcos, ochme, ai ochme, și ce-a națere, mi se inau. Dar mereu dau picrti, roi, se pot zalien ahlos, martla, si martle, stand, dau picrti, asemenea, mizeze, se tratomat, da, voi martaez. Da, albat este am mizezeb zis mindo da urisit cu tot cu entuzi, dar arbitrii rogoriari ahkma, ma ureblis, smenele, stam kitweli, sa is imazera sa ce nu fkmnit da va getept. Albat este arimis gamo sa ide modis ce nam de informația. Da, mi s-a bolot mi vedim despre unde roi sari mai insistro didinații informații modis opițiozis ca na se tupat opițial urit caro evident vis are să vis vela parakebit vis vartmevt vis can miirebt interviuz es ert-erti rat cum da ara mtavari mizezi magram ვთქვათ პოლიტიკოსები, იურისტები, ადვოკატები, ძირითადი მასა, ვისგანაც ჩვენ ვთქვათ მასალას ბაგროვებთ, მე რაღაცაა ვამუშავებთ და როგორ ვთქვა, აი ვთქვათ პირდაპირვე ვაწვდით ამას ადამიანებს და როცა ამაზე ვლაპარაკობ, სულ მახსენდება ერთი ესეთი სცენა. Რომელსაც ხშირად შევსწრები ვარ და ეხლაც არის, აი მაგალითად ჩართვაზე დგას 5 ან 6 ტელევიზიის ჯგუფი ჟურნალისტი. Სანამ ერთი დაიწყებს, ის ერთი უსმეს მეორეს. მეორე სანამ დაიწყებს, ის უსმეს მესამეს და პრაქტიკულად აი მომენტში, რომ ჩართოთ თქვენ ტელევიზორი, ყველა ლაპარაკობს ერთსა და იმავეს. ანუ ერთი რა, იმავე სიტყვებით, იმავე, აი ზუსტად ისე გადმოსცემს ეს ყველაფერი, რაღაცა აი რა ვიცი, ემსგავსება ხო, ისე ცუდია ეს გარედან საყურებლად. ეხლა მე უბრალოდ ამის ფუფუნება მქონია, იმიტომ რომ ესე ჩართვებზე ყოველთვის არ მდგავარ და შემიძლია დაგვირვება, როგორც ვთქვათ, რადიოს და მწერალ ჟურნალისტს. ასევე საინფორმაციო სააგენტოს ჟურნალისტებსაც შევსწრები ვარ ერთად გვიმუშავია, როცა ერთი ადამიანი უყვება მეორეს, რა მოხდა, იმავე სიტყვებით წერს ის ადამიანი და მეორე თითქოს აი ეს ტირაჟირება ხდება ამ ენისა, მედია ენის თითქმის ყველა ვთქვათ იმ არსებულ მედიაში და არ ვიცი შეიძლება ეს ჩემი დაკვირვება რომ ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი რატომაც გახდა ტელევიზიებშიც ვთქვათ ელექტრონულ მედიაშიც და პრესაშიც ეს ენა ერთნაირი და დაკარგა როგორ ვთქვა ავტორების ხმა თითქოს არის დაკარგული რა შეიძლება არ დამეთანხმოთ არ ვიცი მაგრამ მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში აი ახალ ამბებში განსაკუთრებით და ეს სწრაფ ჟურნალისტიკას რასაც ვეძახით ხო აი ეს მოხდა მოკლედ ჩემი დაკვირვებით და მეორე ნაწილი რაც მთავარია კიდე რაღაცნაირად ნორმად იქცა რომ ეს გამოგონილი სიტყვები რომელიც უბრალოდ ქართულში აღარ არსებობს ესეც ვაქციად ნორმად თითქოს ეს აი როგორ შეიძლება თქვა რომ რაღაცა მოხდა მოკვდინება ან რაღაც ესეთი რა მობილიზდით ან ეს უკვე ჩვენ მოგწონს კიდეც ასე მგონია და ეს საიდან ისმის ეს ხმა უდიდესი
televiziebidan, tu poți să-l iei din auditorii, să-l iei din mediebidan, dar ce am zis, ai bachot, adamienem, s-o asa e la paragonda, ai israsat, tu poți bunebri, uite, tavan care a cartul ichuia, israsat, dar gamoet sa la cartul media, sa asa e, esme argonia, dacă le-ai problema, imaze, vidre, tu poți ai razat Nicola paragonda, nu, esme prodidi, arat cum ne-am dus azugat, nu, vreau azi și acum, ras. Rogor vei la pară că vita Damianem să am didi auditorii din SSM-ul să am didi probleme am gonie, dar au tim tower mizezat, mai înt sabolo, jam și mai înt mildivari, cam de ro jurnalistica, la tu mați aici me baruari profesia, tu argat și gizli la pară, că ich mama la și gizli la pară, că tam da jere bula și gizli la pară, că da americin dat coma, es acum tower de ba, dar arcir de ba, tu aș ce nu kit hoada, ți gine bista kit hoada, așa șem de es. Eca șele, ce am rău, a zis, magal, pardon, a zis, roi, erudiția, ganatleva, mi-a zis, roi, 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 Rătul pentru naglebski, tu l-am întrebat garibia, șenina, dar șen iparglebi imorasi situit, romelizaris, șen slagata asetuat sala paragoraționși, dar im tina da de bebis scobit, robeli ce înghesmi, si se șeni colegi, biscan, romul sa se via calia, tragat cualificația. Albat un tower în zezi mai interesant, ești ce întauzeți, mă spun, am fost în limitul ovelii a halit, ești tu a halit, ragați să ghetu și îndec, mi-am gonit, iar o proșem zile uchete să țină, de bebi să-ți scoba, dar uchete, uchete la aparat. Ești are erterti aspecte, iasă, uite, poate tu îmi țam tavarii, mai înțeam gonieru aris rogorul la paragob stă cartul media. Rogor, mi-au picrobrot stă cartul media la paragob, zalian tavhedurat, dar este zalian șorzgas, în tocmai media inizgan, Nișani, ritați profesionalului media, cam ceva, să tu cot cele medii, să când pirobitați tu, uite, uite, amas. Dar nu te să te șechi, tu da, o să raunda gag, e to, imi stui sroar, o mi-o cărțo, e bolit, dar el marte, vii, asuhi, lupța, ce nu merge, tu, trainer, mă rog. Metu viciro, roi me temeze, vicne pe mi cărțo, e bolit. Am ținut să arbe maus, când stai mi s-ar roi, am dat să get să mi get zoe bolii, vicnebi. Mi-au brut o arsu, am bop, am să get hris, ca get baze, am masalis, am ușave baze, am informații, scalțele baze. Asta rom, is 60 de belia, pe vrei rămâne scop de bode, sa America și de Europa și am probleme, bisca nu mă zice, ce nu s-au brut magra. Eu care zoe bolii, bisca, get hris mai înțeles. Aie get smuti magra, te dau ze nitor, gonir problema, i cațari, da, cațari, mi torom, tlate se. Anu, este sala pară cu tatuilier, nu am dat comerț opac te vedem. Meri, sac mesac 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 Tamere miște băieți care vorbesc, mă ești jurnalist, iar cărgat gava că te sacme, dar pasul chiar ce mi-a zis, salsa gata, ara, imitoro, ara, e zorit, hanat, zona din hare, el timp în sambo, sunt goali, de da mi-a zis, da mi-a zis, albat, moment, hoi, baru, da, ca de gata, balansul, imitoro, umet, să vă mistre, de da mi-a zis, goali. Ani, ghivera, ați fașiste, bistan, ați zis. Ani, achetarian, fașiste, bistan, da, achetarian, mi-a zis, fașiste, da, Închideva, și chiar la momentul și unde mi-a uitat să gădesc pe mi da scos, gada uți cuito, ma cure pe alți rusai, când gada ii faros, dar la momentul și ara. Tocat, upravo este tip bundovani, dar timp neului teme, vaccine putem da ca și repede. Sacar toți, mozac leopis, umete soba, ara riva, crilim, da, vari, tocat, vaccine bis din am dat. Am dros mer, rane ira doua balanse, panum, haos, achet, virat sau vințaris antivaxeri, achet, vințaris, ați trebuit să-mi crede, ertna ira doua, v-ați spui, am poilat, pers, antu pirichitu achet, brahan, Vaccinul este un medic, iar în țară trebuie să fie un medic, ca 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 să fie un medic,
ეგ მგონია რომ არის ერთ-ერთი მტკივნეული საკითხი, საერთოდ იქაც არის და აქაც არის, იმიტომ რომ არა მგონია რომ ამაზე ცალსახა პასუხი იყოს. მგონია რომ ეს საზღვარი რა მომენტში უნდა ჩაერიო და არ ჩაერიო, იდღაბნება სულ უფრო და უფრო, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ერევი, ხო? ყოველ დედამიწაზე ერევი, ბრტყელზე ერევი და როდის აღარ ერევი. ხო, ჩავთოთ ვინმე აქედანაც რომ რაღაცა ეს რაღაც გაშუქებისასაც ერევი ხო, როცა ხედავ რომ ხელისუფლება თქვათ ხო, აი მაგ დროსაც ერევი ხო, როცა ხედავ რომ თქვათ ანუ შენ მედია რა არის, ანუ შენ რაღაცა ჩემი აზრით უბრალოდ რომელიღაც პარტიის მედია არ უნდა იყოს, თორე კრიტიკული ყოველთვის უნდა იყოს და უნდა იყოს ხელისუფლების მიმართ ხო, ანუ კი კი აუცილებლად ხო, და ამის გამო მინდა, მე უბრალოდ იმის გამო მინდოდა რომ აი ია შენ რო თქვი რომ ესეთი არჩევანი რომ თუ მე ვატყობ რომ რაღაც ისა მაქვს შემიძლია არ გავაკე, მე არ ვიცი რამდენად გვაქვს ხოლმე ესეთი არჩევანი ხშირად. აი მაგალითად დღევანდელი მოვლენები რა ვიყოთ მიხეილ სააკაშვილის ამბავი, ხო? შეიძლება რაღაცა დამოკიდებულება პირადად რაღაცა ისეთი პოლიტიკური მე როგორ ჟურნალისტ მქონდეს, მაგრამ როგორ შეიძლება ხარ თქვა რომ მე ამას ვერ და არ გავაშვი, ხო? გამურიწული ეგეთი რაღაცა, მაგრამ მე სულ მახსოვს რომ მე ისტერიკაში არ უნდა ჩავარდი ამის გამო. ირინა მაკარიძე ვარ, ჟურნალისტი. სხვადასხვა მედია საშუალებას წარმოადგენს სხვადასხვა დროს და ანუ ძირითადად ეს არის ჟურნალისტობა, ანუ თავარი და ამდენად სხვა სტატუსს არ ვიტყვი რომ მედია საშუალებას წარმოადგენ ამ დროისათვის. ანუ თავარი რაც არის ქვეყანაში არის პოლარიზებული გარემო და ეს გარემო მოქმედებს პოლარიზებული გარემო არის ქრიანად ქვეყანაში შექმნილი და ეს აისახება მედიაზეც, ანუ ყველაზე უფრო მეტად მედიაზე აისახება და ანუ ცალკეული ადამიანები შეიძლება ან ცალკეული მედია საშუალებებით შეიძლება ვერ ქმნიდნენ ამინს, რადგანაც ამის ქმნის რაღაცა ძირითადი თქვათ მედია საშუალებები, ტელევიზიები, რომლებიც გვაწვდიან ჩვენ თქვათ რაღაც უწყვეტ რეჟიმში ინფორმაციას. ანუ ჩვენი სტუმრები არიან რადიო თავისუფლების წარმომადგენლები. ეს არის მართლა გამორჩეული მედია თავის ობიექტურობით და აი ყოველთვის თქვათ ვიცით, რომ აი რასაც იქ ნახავთ, ის არ არის მიკერძოებული და არც ერთ მხარეს არ წარმოადგენს. ასეთივე თქვათ როლი უნდა ქონდეს ქვეყანაში საზოგადოებრივ მოუწებელს და მე ყოველთვის როდესაც ქვეყანაში არის თქვათ რაღაცა განსაკუთრებით მწვავე მომენტი, აი გაბრაზებული გადავრთავ ხოლმე საზოგადოებრივ მოუწებელს და მე ისევ გადმოვრთავ და ვაფიქსირებ აი რას აჩვენებს ახლა საზოგადოებრივი მოუწებელი. ასე იყო თუნდაც მაშინ როდესაც მიხეილ სააკაშვილის გადაყვანის მომენტი იყო და რაც ყველა ტელევიზია თავის პოზიციით აჩვენებდა ამბავს და ამ დროს საზოგადოებრივ მოუწებელზე გადავრთე და გადიოდა რომელიც იყო რაღაც რამდენიმე ათეული წლის წინანდელი, ისიც კი არ იყო ახალი და ისიც კი არ იყო თქვათ მაყურებლის მოთხოვნაზე გათვლილი. ანუ ცალკეულ ტელევიზიებს, რომელიც არის კონკრეტული თქვათ მფლობელების ინტერესების გამომხატველი, მათ მოთხოვოთ რომ იყვნენ ობიექტური, შეიძლება და ზედმეტიც არის. ანუ ის ტელევიზია, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მიერ და საკმაოდ დიდი თანხითაც ფინანსდება და ქუთაისში ამას აღნიშნავენ ხოლმე რომ უფრო მეტად ფინანსდება ვიდრე მთელი ქალაქი ქუთაისი, ანუ ქუთაისის ბიუჯეტზე უფრო მეტი დაფინანსება აქვს, ეს ტელევიზია არ არის ობიექტური და მე მგონია პირველ რიგში თქვათ მოთხოვნა უნდა იყოს ამაზე რომ ეს ტელევიზია იყოს ობიექტური და ეს იძლეოდეს რაღაცა ტონს ძალიან დიდი პატივისცემის მიუხედავად თქვათ რადიო თავისუფლების მიმართ. ანუ ეს მაინც ვერ აძლევს იმ ტონს თქვათ ქვეყანას რომ აისახოს ეს თქვათ და აი ეს თქვათ გაატარონ თქვათ ეს სხივი მათაც და ანუ მაკო ჩავერები ოღონდ საზოგადოებრივ მოუწებელს ჯობი ვართ ინტერნეტში ჩვენ უბრალოდ მაინც იმას კი არ ვამბობ რომ საზოგადოებრივ მოუწებელს არ ჯობები ხარისხით არ ვამბობ და მაგით ვამბობ რომ საზოგადოებრივ მოუწებელი არ გამოხატავს აი არიან ანუ შეიძლება იმას ვერ ვეძრებოდეთ თქვა თავარს ან იმედს ან რაღაც სხვა დიდ ანუ ესე იგი ჩვენ გვაქვს ახლა ასეთი მოცემულობა ქვეყანაში გვაქვს სამი დიდი ტელევიზია რომელიც თქვა წარმოადგენს ერთ პოლიტიკურ მხარეს და გვაქვს მეორე მხარეს კიდევ რამდენიმე ტელევიზია და შედეგად გვაქვს ის რომ თქვა აი ორივე მხარეს აქვს თავისი მაყურებელი და
ai rad să arunda însă obrost cu at ai erti ai televiziile ze imi to gadaverte ai televiziile biti imi to David e anu xelase didi cu ato auditorias moi sus televiziile bi da akidan camom din arehteba şemdek cu at ai me altuș cu at agentul epșiu mușau gazetii mușau magram da artsa maps cu at șez gudua obiectul obaze cu at da amitom artsa obrost cu at erti mxare me orem mxare me sam anu me sam mxare tari sanu când aghar chagertet magram pe sa mem chiar iar istu cat damu ki de beli istu cat ani experti an arasam taurob organizatie barda cum calotis anu mes sa mem chiar ei cu arasam taurob organizatia romelit istu cat bagat arce chiar sa arce muat ken sanu amis problema cu ei ara cu axu musa obasi magram ver gata ver parat cit aiamas ver parat aim televizie bis mier amu chebul aiam polarizatia romelit cu anasi aris veraplit verparat, cu cât talkeuli media sașuale bebi, da, soret amitom agniște, sa zuga de prima uțebris roli, ai mas ce i leba mothotore, met cu cât veraplit vermothovi givem tavars, and cu cât givem sfat televizia, strom isi host, cu cât orivem harsindor, maza is ambops, romax axtavisit his estrigi, da, claze meta, cu cât mainz informația su vigept, met cu cât vigept, am arhiv dani, give pirueli dan, da, am televizie bidan. Tunca, tu cat, tavisi ma urebeli, au salvat imet, postivis, magram, ai esenic, nian am polarize bulgare, musta, tu cat, ai salge un jurnalist, ai rut cat, ai șen, magalitat, mihledim, tavar și da, i ai obiecturi, ver mas, unda da, alos, tu cat, tavisma, producer matavis, mat tu ara aptis hazi, șen ikveri mușa, vizule buli harut, ahuite, ho, tu șen obiecturi, hardres, zalian znelia, ipovo, a eset trendul media sașuale, bepsi sa kutari ta. Argita Madavina, asta ne buli șuili, me var copili jurnalisti. Ჩვენ მასაუბარმა ცოტა სხვა მიმართულება მიიღო და როგორც ახლა მე ეს ნიღაბი მქონდა სახეზე აფარებული ისე აქ ქართულ ჟურნალისტიკას დღეს ასე ვთქვა დამკვეთის ხელი აფარებული სახეზე რომელიც ცოცავს ნიღაბი ხან თვალზე ეფარება ხან სუნთქვას უკეტავს და ხან ლაპარაკობს მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ ხმამაღლე ეს ვთქვა და არ გამოდის ადამიანი რომელიც დაიძახებს რომ მეფე შიშველია იმიტომ რომ ეს დამკვეთი ფარული თუ ღია თუ რაღაც კარნახობს ასე ვთქვა ჟურნალისტს. იმიტომ ამბობ ამ სიტყვას ასე ვთქვა, რომ დღეს ყველა შეუძლია ჟურნალისტი იყოს. ეს არის მე მგონია ჩვენი უბედურება. იმუშაო ჟურნალისტად. Ну სახელი შეიძლება არ აღიარო. ზოგადად დამკვეთი არავის აღარ აინტერესებს. ქართული ჟურნალისტიკის უბედურება სწორედ ამაშია, რომ მომხმარებელი დაგვავიწყდა და თუ იმ ჩემი ცნობილი ლოზუნგიდან გამოვა როგორიც არის ქვეყანა ისეთია ხალხი და ისეთია მედია, მაშინ ყველაფერი გასაგები ხდება, მაგრამ აი ყვადაღებული ობიექტურობა, ისეთი უვარგისი რამე დღეს რაც არის მორალი, ეს ყველაფერი რა ჟურნალისტ მოეთხოვება, თქვა ჰუმანიზმი, მაგრამ ყველაზე მეტი საშინელება ისა რომ სიყვარული დაეკარგა. ჩვენ დავკარგეთ მთავარი ქართულმა ჟურნალისტიკამ ის, რომ მოლოდინები რო ქონდა მეორე მხარეს, რო ის ეძებდა სტატიას, რო ის ეძებდა თქვა ტელეწამყვანს. იცით, ძალიან ტრივიალური შეიძლება იყოს დამცნაურიც იყოს ერთ რაღაცა მინდა ვთქვა, რომ როგორღაც მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ ერთხელ ამერიკაში აღმოჩნდა graduation-ზე და ბოსტონში იყო ეს ამბავი და ჰარვარდიც ბოსტონშია და ის უნივერსიტეტიც ბრანდეისი, სადაც მე ვიყავი და აქ სიტყვით უნდა გამოსულიყო ბილ გეიტსი ჰარვარდში და უი მომინდა ეხა წავალ და ბილ გეიტსს მოუსმე და უცებ გავიგე რომ ბოსტონში ეს ბრანდეისში უნდა გამოსულიყო ლეგენდარული ჟურნალისტი მაიკ ფარგმანი. ხო და მოუსმენი ამას და იცით რა იყო? Am მოსმენასთან ერთად კიდე რა დავინახე?
როგორ შეიძლება ადამიანთა ძალიან დიდ რაოდენობას რანაირად შეიძლება უყარდეს პერსონა, როგორ შეიძლება ენდობოდეს მას. ხო და აი ეს ნდობა არის ყველაზე მთავარი და არა სიტყვა. Ჩემო კარგო, რომელსაც თქვენ ბევრი და არაჩვეულებრივად ილაპარაკეთ. ამ სიტყვას ბევრი რამე ცვლის, ცვლის 21 საუკუნე. ცვლის ელექტრონული მედია, რომელმაც ეს ლანდშაფტი მთლად წაშალა და ზვა უვითარე და რას მოიტნოს. კიდევ ვიცით რაღაცა, სხვა რაღაცა, რომ ჩვენ იმდენად დაკავებული გავხდით ამ დროის ადამიანები, რომ აღარ შეგვიძლია უკვე ძალიან ბევრი რაღაცის წაკითხვა და თუნდაც ადრე გვარჭმენ სტილს ეძახდნენ, თუნდაც მხატვრულად რაღაც და დაკვეთაც აღარ მოდის ისეთი და ამიტომაც ჟურნალისტებმაც რაღაცნაირად გაამარტივეს ეს ენა, მე ასე მგონია რა. ეს არის სულ და კარგ წერილზე ერთადერთი მე პირადად რაც მემართება რადიო თავისუფლებაზე სხვა აზრი ვარ ადრე ჩვენ მაგას ჩუმად ჩემთანად ცუდი რაღაც თქვით ნიკო საბჭოთა იმას რო შეეხეთ რა საბჭოთა მენტალობას რა მე პირადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ვისგან ვიღებთ ინფორმაციას აი ამ ფაქტს და რატომ აი მაგალითად არიან დაუვიწყარი რესპონდენტები და სიტყვა თავანკარა ქართული აი შეესატყვისება ძალიან ბევრს. იმიტომ რომ ხშირად არის რომ თუნდაც ტელევიზიით როდესაც ვინმე საუბრობს, აი მithkams რომ აი რატო უნდა მოიყვანო ასეთი მოსაუბრე ადამიანი, მაგალითად ტელევიზიაში, როდესაც იცი რომ აი ეთერს აი ჭყალებში როდესაც აბინძურებს თავისი სამეთყველო ენით თუნდაც არის მეორე მოსაზრება რომ ამით აჩენს შენ დავუშვათ ამა თუ იმ ჯგუფს რომელსაც წარმოადგენს ესა თუ ის მოქალაქე ხო რომელიც ეთერში ყავს მაგრამ მე მაინც მგონია რომ ენის ტრანსფორმაციაში ძალიან დიდი წვლილი თუ არა რაღაც წვლილი აქვს იმ რესპონდენტებს რომლებსაც ჟურნალისტები ვარჩევთ იმიტომ რომ მე პირადად მქონია შემთხვევა როდესაც ჩემი პირადი ენა ჩემი პირადი ცოდნა განპირობებულა ცოდნის გამდიდრება იმით თუ ვინ იყო ჩემი რესპონდენტი და უბრალოდ ახლა აღარ ჩამოვთვლი რომ საუბარი არ გამიგრძელდეს. მინდა რომ აი ამაზეც ვთქვათ რამე. რამდენად განაპირობებს ენის ტრანსფორმაციას შერჩევა რესპონდენტების. არ მოხდება და მაგრამ. ხო, უბრალოდ მაგით ვთქვი რომ ვინ ქმის მეთქი დღის წესრიგს ჩვენი ეთერებისას. ეგ უბრალოდ არ ამბობს ია ყოველთვის რომ ჩვენ ვინც გვინდა, მაინც და მაინც რა ვიცი, ხა რისმა გორდეზიანი ან ვინმე მოვიწვიოთ ახლა ჩვენს ეთერში ეგ ანუ სიტყვაზე თუ შენ ყოველდღიურ მედიაში ხარ, მით უმეტეს რა ხდება და ვინც ლაპარაკობს იმაზე, ის მოკავს. თუ შენ ისე მაგალითად პატიმარ პრეზიდენტზე ყვები, მისი ადვოკატი უნდა ლაპარაკო, ადვოკატები რომლებიც არ ლაპარაკობენ მეტყველებენ იდეალურად. ან თუ შენ ვთქვათ რომელიღაც კანონს აკრიტიკებ, კანონმდებელი უნდა ლაპარაკო პარლამენტიდან რომლებიც ასევე არ ლაპარაკობენ ინდიალურად. ამას ვამბობ რა, ანუ ამას ვერ არ ვიცი, ვერ ავწდებით სამწუხაროდ და ვინ არის დღეს ასე ვთქვათ პოლიტიკაში და ნუ მთავარ თემებს ხო ვერ ავწდებით, თორე ეგ უკვე ფუფუნება, როცა შენ ისეთ ჩაღრმავებულ თემებს ან შეიძლება კულტურაზე მუშაობდი ან ხო, როცა შეგიძლია რომ ვთქვათ აი ხო, ნუ არამხოლოდ კულტურა, ეხლა ვთქვათ გადასარევი ფილოსოფოსები არსებობენ და ვისაც კულტურაზეც რომ ვთქვათ რომ თავს იკლავენ ქართულით ლაპარაკით, ეხლა ძალიან გადაჭარბებული იქნება. ამას ვამბობ და ანუ ყველანი ერთად ვართ მონაწილეები, ასე ვთქვათ, აი ამ ენის რა ვიცი რა ხდია რა, ხო, ტრანსფორმაცია ისეთია გაპრანჭული ძალიან და დამახინჯების თუ გაუვალა რა ვიცი რა დამახინჯება. აი გამახსენდა ბატონი ოტია იოსელიანი, გახსოვთ ალბათ კანონი მიწის შესახებ, როდესაც ბატონო ოტიამ სიტყვა უზურპირებზე როგორი ამბავი დააწია და თქვა რომ გლეხმა ეს სიტყვა არ იცის და სხვათა შორის მე მინდა თქვა რომ აი ის რომ ბატონო ოტიას ამ საკითხზე მიწის შესახებ კანონზე აზრი გამოეთქვა ამის ინიციატორი თავარ ჩევარდნაძე იყო სხვათა შორის რომ მას აინტერესებდა რა სიტყვა და თუნდაც ისეთი ადამიანი როგორიც ოტია იყო და ოტია კანონის ასე ვთქვათ კანონზე კი არის საუბარი, არამედ ისაუბრა იმ ენაზე, რა ენითაც იყო კანონი დაწერილი. ამიტომ რესპონდენტები ვინ არიან, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მინდა ისიც ვთქვა, რომ ხშირად გონია, რომ ჩვენ
ai mai întâi și mcuteba, rogor să uite cu asta, mă nas ro, erti da igi bie, adamia nebi sau proben. Da, modișnici, trebuie să iei zile, văd cu a, eti de, ia un talian, cuțu pe lata cargat am văzut, magram, mă televizia și mușo, da, și să vam să ce mi zile gitrat. Ki, vezi, mă sau proben, sunt lăviți cargat sau proben, cargi cartul sau proben, cargat azrom neben, da, exact, pari perimetre, bitu, parametre, bibodișit, romitat ganisa zgureba, matistum. Magram, armodia, netelși sa saobro. Es problema arsebo, schafno dai, ce sa bami sad modis is, vid modis ta upe saobro, si se rogor saobro. Da, visat se harame sa his politicul, ca dat se ma sa uhani, iar romelic han, mu has hot mehanare, radio ta usul mașin, si tavarit kivil, romelic ari, se va desmoda de șerceva, tkot ari ragat sa sakit, hi romelic mindaro, modi am sutas armindaro, național, mudrobis, hardam ceri, hosta, armindaro, hos cartul este nevis hardam ceri, mindaro, vira sa. Și am avut câteva experți, romelii s-au încăcat. O să fie foarte acusat, politicul Michael Zuba a fost atât de greu, dar a fost o ragață care și-a încredit în rocul șansei ca un proiect. Vizi pe vrea, conieta nu ramde nimeni. Ert cu erze, da, eteva, atit, cu medicații, ne pismi, erte maze, romelii s-au încăcat, da, i se vedea, hite, romelii s-au încăcat. Polom de se gânca în bulicia, dar imediat s-a aflat avem tipul politicuri simpatie, bine preferențe, bine mitoro, ha, marta polarizează Bulgaria, mai sunt scorupt, dar ce nu mi-a spus, dar nu mi-a spus, cum te-a spus, mi-a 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 spus, მოიყვანო ადამიანი და შენ მაყურებელს ამ შემთხვევაში მოატყუო რომ ეს არის აი ცალკე ექსპერტი რომელსაც თავისი ის არ აქვს პოზიცია თუ აქვს და ხშირ შემთხვევაში ანუ ეგ მართლა ბალანსით იჭრება რომ ერთს მოიყვან და ამბობ რომ ეს არის თქვა აი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი რომელიც ამას ილაპარაკებს მეორე მხარეს რომელიც თუ მოვიდა ხო ძალიან კარგი რომ რაღაცა ეგენი არიდებენ ხოლმე თავს იმედის გარდა სადმე სიარულს რომ რაღაცა მთავრობის წარმომადგენელი იყოს და მესამე რაც ითქვა რომ შეიძლება იყოს ვიღაცა ექსპერტი რომელიც ამბობს რომ იცი რა ეს politicul opoziției, așa ceva, magram n-a fi juridicul de CIA, n-a fi economicul de stat, n-a fi zgâzat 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 stat, ყველა ვართ ჯერ ადამიანები და მე აი ეს თქვი ბევრჯერ და იგივე თქვა რომ გადავხედოთ ჩვენს დღევანდელ მედია მედიის ხასიათს აი საკუთარ თავშიც რო ჩავეხედოთ ყოველთვის ხო გვაქვს საკუთარი პოზიცია სიმპათია ანტიპათია შეუძლებელია მაშინ ადამიანი არა ხარ თუ ამას არ ასოხი რომ ობიექტურობა სინამდვილეში არის არა შინაგანი მდგომარეობა იმიტომ რომ მართალს ბრძანოთ არაფერზე არასდროს არ ვარ ობიექტური რაღაცას რომ ვაშუქებ მაინტერესებს ისე თუ ჟურნალისტი ვერ ახარ თუ არ გაინტერესებს და ამიტომ პოზიცია გაქვს ხო მაგრამ ობიექტურობა ჩემთვის არის მეთოდი უფრო ვიდრე შინაგანი სულიერი მდგომარეობა რომ ყოველდღე სტატიას რო დავწერო ჩაკრები უნდა ვაკეთო და რაც გავიწმინდო და იქ გავიდე უფრო არის რომ მე შეგეუბნები რომ ვერ პატიოსანი ჟურნალისტი მე ჩემი აზრი მაქვს მაგრამ ვცდილობ რომ ჩემი აზრი კი არ გითხრა აი რაღაცა ფაქტები რაც არის დავალაგო და ეს ობიექტურობა არის მეთოდი რომლითაც ამას ვალაგებ რომ მე ვარ პატიოსანი ჟურნალისტი და ამიტომ აი ამ მეთოდების მეშვეობით ვეცდები რომ დაგარწმუნო რომ სანდო ვარ და ორივე მხარე ან სამი მხარე ან ოთხი მხარე მივეცი შანსი და ესე წარმოვადგენ. ყოველგვერდზე გამომდის თუ არა, არა, მაგრამ მცდელობა მაინც მაქვს ყოველგვერდზე მეც და ეკასაც რომ შეიძლება ჩავიჭრა და რაღაცა გამოჩდეს იქ, მაგრამ მარტო ის არის შეუცდომელი, როგორც ვთქვი, მიცვალებულია შეუცდომელი, მაგრამ ნუ რაღაც ვცდილობთ. ხო, არა, მე უბრალოდ ის მინდა მეთქვა რომ სულ მინიმუმ ის უნდა იცოდე რომ მაგალითად ლაივ რეჟიმში როცა აშუქებ რაღაცას, ხო? ეს შენი ზედმეტი აღფრთოვანება არ მაჩვენა იმით რითი ხარ აღფრთოვანებული რომელიმე მხარი. უბრალოდ მე მომიყევი რა ხდება და მე გადავწყვე თუ ნახფრთოვანდე თუ არა ამას. ამას ვამბობ, აი ამიტომ ვიძახი რომ ეს განცდა მაქვს მეთქი რომ რაღაც მარგინალურ ჯგუფად ვიქეცით მეთქი ვისაც გვაქვს ჯერ კიდე პრეტენზია რომ ვიყოთ ობიექტურები თუ ვიყო გავწეროთ ისე რაღაცა როგორც არის და არა იმაზე მეტად ხდებით როცა ტელევიზია იგივე მთავარი თუ რაღაცა ძალიან ყვირის იქ ხანდახან სულ არ არის საყვირალი. განცდა რომ სადღაც ავარ ლაივში და იმ ცუთას ანუ
დამკვეთი კი არ ვიღაც კი არ მირეკავს პროდიუსერი და მეუბნება იყო რა ეხლა მაგრამ ხოც გინდა რომ ჩართვა გაკეთო უფრო საინტერესო იყოს უფრო ის აჩვენო რაღაცა ექშენი აჩვენო და ამ დროს მართლა ყოველჯერზე გიწევს საკუთარი თავის დამოხრუჭება რომ ეხლა ექშენი არის თუ შენ გინდა რომ უფრო საინტერესოდ გადასცე ვიდრე სინამდვილეში არის და ხანდახან გიწევს რომ მოთო საკუთარი ნერვები და თქვა რომ ერთ წამი ეხლა დაწყნარდი ანუ იქ ყვირილია მაგრამ ამ წუთას მგონი არაფერი არ ხდება და ამიტომ როცა წამოიყვირებ, წამოსაყერებელი უნდა კონდეს, რომ გეტყვი რაღაცა და გაიგეთ. და შეიძლება ერთ რაღაცას დავამატებ ახლა. არა, ხო, მაგრამ შეიძლება რასაც მიაკვდი, ხა მოწონს რას ნიშნავს ეგრე. ეგრე მაშინ გემოვნებას ვერასდროს ვერ ჩამოვაყალიბებ. ხო და ვიმსჯელოთ, რომ ესეთი ჟურნალისტიკა, როგორიც დღეს არის, უმრავლესობას გულს ხო, არ დაინერგოს როგორც ნორმა. არ მოგვეწონოს. ხო. ეს ჩემი მიზანი ეს არის რა. მე შეიძლება სხვა საერთოდ აღარ ვიყავ ჟურნალისტიკაში, მაგრამ დღეს ვინც მოდის ამ პროფესიაში, ამ ბავშვებს მოწონთ ესეთი ჟურნალისტიკა. მე ვიც ამას ხვდები ჩემ, მე რო გავარ იქ ტელეფონით, ლაივზე, ამ მიკროფონ, პატარა ბავშვები დადიან იქ ჩემთან ერთად რა. სულ ახალი თაობა არის და მათ ეს მოწონთ, მათ უნდათ ესე გაიმ იმ ბათუმის მამა რო აჩვენა იმ ახალგაზრდა ჟურნალისტმა, რატო დაემართა ეს იმას, ხო? ანუ ეგონა რომ ესე შეიძლება უთხრეს, მაგრამ თან ეგონა და არ უნდა გეგონოს და ამაზე მსჯელობა არის თქვენთან. შეიძლება ხოლმე სხვაგან წავიდე და ო, ერთი წუთით კა. არა, ეს პროექტის ფარგლებშია და მე მინდა გამოვხატო სიხარული იმასთან დაკავშირებით, რომ საუბარია ამ პროექტის გაგრძელებაზე და საუბარია იმაზე, რომ ქუთაისი აუცება, ანუ თბილისსა და ქუთაისში არის ეს შეხვედრები პროექტის ფარგლებში და მე ძალიან მიხარია, აი მიკერძოებული ვარ, ხო, რომ ქუთაისში აუცებად იყოს. ხო, მაგრამ მომხრე, რამდენი იყოლება ჩვენ აზრს, მე არ ვიცი. მე ამიტომ ამბობ, მე უცირესობაში რომ ნიკო უცირესობაშია, ვიღაც არ ვიცი, სხვა ჩვენი თვა რადო თავისუფლების შეიძლება ყველა არა, მაგრამ ბევრი ჟურნალისტი ვიღაც არ ვიცი ხა შეიძლება სახელები და გვარები დავასახელო. ერთადერთი გზა. რაღაც დროს შეიძლება ესე შეიძლება იყოს ზაღლიყებს ქარავანი მიდით. შეიძლება იყოს რომ ზაღლიყებმა ერთი ზაღლი კიდე შემოგვერდეს, თვით ზაღლი არ მომეწონება, ანუ რაც არის ეგ. ხო. უფრო უკვე დასასრულისკენ წავიდე ჩვენი მშელობა, ჩვენი შეხვედრა. თუ აქვს ვინმე სურვილი რომ თავისი მოსაზრება გაგვიზიაროს, წინააღმდეგ შემთხვევაში მე ნიკოს ვთხოვ რომ დაასრულოს ჩვენი საუბარი და აი ბოლოს როგორ შეაჯამებდით ხოლმე დღეს. შეჯამება გამჭირდება პოზიტიურ ნოტაზე მინდა დავასრულო, რაც ახლა თქვით ძირითადად იყო პესიმიზმი, რომ აი რა გჭირს და რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში აი კონფუნდეს და მანდ ხო ნესტონი და კასტანანო კაბუდან ესეთი სიტყვას უნდა რომ გამოვეხმაო, რომ მოსკვა რო იყო საბჭოთა სისტემა, მაგრამ ხალხი მუშაობდა, პროფესიონალი ხალხი იყო და საინტერესო მასალებს აკეთებდნენ, იმიტომ რომ სისტემა არის, მაგრამ ხალხი მუშაობს და ზოგი არის, რომელიც უკეთესად აკეთებს, ზოგი არის, რომელიც პარტიას ემსახურება და ზოგი რომელიც საკუთარ სინდის ემსახურება. რაც არ უნდა ცუდი ვითარება იყოს ქვეყანაში, ყველა ვითარებაში თუ შენ საქმეს აკეთებ, კარგად აკეთებ და შემდეგ სხვა თაობა მოდის, რომელიც ახლა კიდევ ერთხელ ჩვენი წინა თაობა საიდან წამოვიდა, ხო? იყოს საბჭოთა დროინდელი ჟურნალისტები, რომელსაც კითხულობ იმას და შეიძლება რაღაცების ტრიქონებს ხოვი წაიკითხო, რაღაცების ტრიქონებში წაიკითხო, მე შენს გინდება რომ გააკეთო და უკეთესი იყო. ანუ არ არსებობს ჩამოშლილი ან აწყობ ცუდად აწყობილი სისტემა, რომელშიც რაღაც არ შეგიძლია რომ კარგად გააკეთო და მაგალითი არა იყო და ჩვენც როგორც გვაქვს ხვებისგან მაგალითი აღებული, ისე რავი რაც მე ვცდილობ გავაკეთო რომ რაღაცა ჩემი პრინციპებით ხელმძღვანელო და თუ მე ეს ვინმეს რამეში გამოადგება ხომ კარგი, თუ არა და მე თან მეწოდინება რომ რაც შემეძლო გავაკეთე და მართლა ხა როგორც თქვენ თქვით განათლების დონეს მარტო მე ვერ შევწვრე, მაგრამ რაც მე შემიძლია გავაკეთო როგორც აი კონკრეტულ რაღაცას ვაკეთებ მე ვიღაცა ხო ხო წინათაობა აღსანე და თუნდაც მოგბაძოს ან თუნდაც ხანერად გააკეთოს და ხა წინათაობა რამდენჯერ მეითანახსენე ყველანი აქ ვიცავ რა წინათაობა ვარ და ხა აღარ არის ისა ხო 78-ში ვარ მეც დაბადებული და ეხლა არიან ვიღაცა 20 21 22 24 წლის მონდომებული ჟურნალისტები რომლებიც ცოტახანში იმას აუცხრ ეჩი მე ჩავის დროზე ხელი წერდი რაღაცა და მას არ ნიშნავს რომ რაღაცა მე არა მაგ ფუნქცია და მე რე ხო ესე იგი მადლობა ყველას რომ ისმენთ. პირველ რიგში მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და ეხლა საუბარში
გამახსენდა ერთი სიტყვა ქართულში, მეორე დიალექტია, როდესაც ეკითხები მეორე ადამიანს როგორ ხარ, ჩვენთან არის ესეთი გამოთქმა რაფერ ხარ, რაფრად ხარ. Და არ ვიყავი დაკვირვებული ამ სიტყვას და ამ სიტყვის შინაარსი არის ძალიან ისეთი ღრმა. Ეს მოვაყოლე ეკა შენს ნათქვამს, როდესაც ამბობდი რომ როგორ იმერეთში ამას ვიტყვით ასე რაფერ მიაწოდებ ინფორმაციას, ანუ რაფრად, ანუ რაფერს მისცემ და რომ ჩაუღრმავდეთ ამ ყველაფერს, ეს ნიშნავს იმას, რომ რაფერში მისცემ შენ ინფორმაციას, შენს მსმენელს, შენს მკითხველს და რაფერებში დაუხატავ იმ მასალას, იმ ამბავს, რომლის შესახებაც შენ მოუთხრობ ამა თუ იმ საკითხზე. ამიტომ მე სწორედ ამ ფერების თემით დავასრულებდი ჩვენ შეხვედრას. დღევანდელი დღეც და მაიკოს გამოვეპასუხები, რომ დღევანდელი დღეც იმის ესე ვთქვათ რაღაც მცდელობა, რომ რა ფერში და რა ფერებად დაინახავ შენ თუნდაც დღევანდელ ამბავს, როდესაც ჩვენი სტუმრები ჩამოვიდნენ ქუთაისში და ვსაუბრობთ იმაზე, როგორი ცვლილება განიცადა ბოლო 30 წლის მანძილზე ქართულმა მედიამ.